რომელზეც საუბარი დღეს აუცილებელია. ვარა ევანს და ქარისხმა თუ არის არ შეიმჩნიოთ. მაგრამ დავიწყოთ, იმედია ეს ხელს არ გვიშლის ნიავ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. ვაიმე რა კარგი არა დაუბერა. ანუ აი ვასაც არ ღამე არის, პირველი საათი იწყება მალე. მაგრამ მინდოს დავდებ ხვალ ღამით, მომოკლე მეგობრებო. სანამ ხვალ ღამე მოვა, მანამდე გეტყვით, რომ დღეს მე ძალიან მინდა რომ ვისაუბრო, ასე ვთქვათ, ბევრ გამომწერზე და სახის გამოჩენაზე. საერთოდ ეგ თემა, ჩემი წლოვანება და ანუ მასეთი რაღაცეები. აჰა, როგორც ჩანს, ანუ გჭირდებათ რომ მე გამომაჩინო სახე, მერე უფრო იქნება გამომწერის მომატებები, ჩამატებები და პლუს მინუსები. ხო და მეგობრებო, სანამ აუ აუ რა ძალიან დაუბერა ეხლა ძალიან კაია. სანამ ეს ყველაფერი მოხდება, მჭირდება 400 გამომწერი. თუ არა და მეტჯერ მე აღარ გამოვაჩენ სახეს. ერთი უკვე მოგიცით შანსი. თუ არ გიყურები ეს ჩემი მოკლე ვიდეოები, ყველა უყურეთ, ნახევარი სახე გამოვაჩინე, მაგრამ მისმინეთ. მაინც მინდა გამოვაჩინო ბოლომდე სახე. თქვენი გამოწერა არის ჩემი მოტივაცია, რომელსაც ხალხი მაძლევთ. ანუ თქვენ ხართ ჩემი მოტივაციები და უნდა გამომიწერო. მოკლედ, ეხლა ვარ ცოტა 86 გამომწერზე. მოკლედ უკვე რაც მინდოდა მეთქვა გითხარით, მაგრამ ანუ მაინც 600 600 რა 600 4.